მოგეს ამობით, მოკლედ დღეს დავარეაქტებთ Nicky Slow-ს და Tyros თუ Tyros Battles, არ ვიცი როგორ იკითხება. მოკლედ Nicky Slow ვიცი, ამ ბიჭის შემოქმედებას საერთოდ არ ვიცი. ნახოთ რა იქნება რა. აი, დავიწყოთ, აბა. ხო, თუ მოგეწონებათ დამიწერეთ და შემდეგ Battles-ს ეს დავარეაქტებ და არ უყურებ რა. და მიკროფონის გასწორება თუ ვინმე ვიცით, მითხარით, ანუ რაღაცა იქოს, ავიცით, მე შემიყვანს ავარო და შეამჩნევთ. აი, დავაი. დავიწყოთ, აბა, ცოტა გადავახვიეთ. აი, დავაი, აბა. Z-word! MC, ჩემ გახელმარცხნივ! რამდენი რეპერი ძიმდენი გვამი შესარჩევში თქვი და დღეს უნდა ახდეს თქვენი ცინიზმისთვის არ დავთმე წამი ზურგიდან ვინც კეს აგერთან ბახტეს Tyro boys ო Tyro ყოფილა ესე იგი MC ჩემ გახელმარჯვნივ Nicky Slow Z-word! პირველი რაუნდი MC ჩემ გახელმარცხნივ შეგვინათ ხმაური! ეი, ეი! კაკრას ეს ბიჭი იწებს, აბა ნახოთ. თოვლის ის არის ეგ ესე. ხოდა წერევ წერი არ გარკავდი დროს თქვი რო არავის არ დავუდებდი ტოლს ხოდა ნიკი ნელი ჩქარი იყავი თუ გინდა ბრო ვიგილეკავს მიდი უპასუხე ქოლს ანდა მგონი ჯობს გადაურეკო თოლს მარტო ვერაფერს იზამ დაიცოდა და შეიკრიბნენ ერთად ეხლა უნდა ბოლო მომიღონ რაღაც ხმები მესმის მე მგონი რომ მომწამლეს თელი ბანდო მევძვის მარა მაინც მოკლავტერს ნიკი მიზას მიზორებს და თოვლი მომაცდეს და ჟე გამოკრავენ ჰა თუ კი მომასტრეს ორი კუთხლის მადევარი ვერცერც დაიჭერსო რა ვქნა მივეჩვიე ეს ეს ვიორ მაგსტებს მე ვარ კონფუზი და მტრებს აკეთ გიდებს ფეხს ხო დაიწოდეთ რომ ვერაზოს ვერ მომწრი დღეს არაზოს არ გავჩერდები და იმახსოვ რომ ყველა მე გაუჩერებელი ეგო მაგ ოკეანეში შევცურე ჩემით გავაკეთე ნავი რომ მე ცურა და ბოლომდე შევყოფ ფაქ შენ უბრალო წაკითხული კარ ქუჩაზე თორე ისე ვირთხა არაზოს ახსენო გეტოაკ ეს კი აბიშ გამისწორდა რაღაცნაირად ბიჭი ცოტა ისეთია, მაგრამ ვიც უწყობს რა საკაიფოც. აი, აბა. კარგად გაიგონე გიოდუნი კიგირჩევნია, ერთი და წერეკიმზადებს არკო. შეხარ ჩემი შნირი დღეი და შემიკარი თასმა, დავიკარგა და ხარესთან ისე რომ მომწე დაბლა. შენზე 5 რაუნდსაც დავწერ და სულ არ ვიქნობ დაღლას. შენ თუ მოიყვანე თოვლი მაში წიმა ვარ და სხვა. შენი ყველა ბარი ძალიან ძალიან მაგმა, სადაც მე ამოვაფქვია ყველა ვულკანი ჩაკრა, რომელი ბობოკარი ზღვა და რომელი ტალღა. ხედავ და დებილი უკვე კიდე ნუ ითხოვ ჩაყრასია. ზია ასაკშია ზღურა გადა აყენეთ რა თორე პროცესიკად მოუვა და ეწინება რაღაც უნიც დააყენა და კუჭი ეშლება მარა ჯერსად არიან ძლიანად დაიშლება უკვე აღარ ვიცი რაზე დავებაზრო ნიკი ნაზია და ეს უფრო უხდება ნიკი სიყვარს ძაცა მე მადებს ენასო ყავა მოუხაშო ძალიან მოუხდებ კაი პეპერო როდემდე მოგეფერუ ეხლა მომისმინე ბიჭო დროა დავიწყო პეტლი რამეთმე გოძილა დარჩები პერპლი და პარე ორი რეპერისთვის მე გავხდები კერპი ჩემი ფლოუ წრის რის ხედავ ნიკის დეპრესიულ ვიცი, სულ ადგილას დავასტოპე, მაგრამ ანუ იქ მოუხარშოთ ყავა ჯობიას, ვერ მივხვდი მაგ მონაკვეთს. Вообще საიდან როგორ არაირად. დავი, დალშე, აი ამ წონს. აგრესიული ჩემი ეს მაქსიმუმ მოიტას თვიუს და იჯაგრები შეპელეს ნახმარო ჰო ტაქსის ღია მაქსემ და მერე გაგაყოლებ წრიუს შეთა შედარები დანი პატარი ეგო მაღალი ფიქი მართალი და ნორი საზალი უდაბო დარჩა უკვე ზარკული და სანდღეს მე ცეცხლი მასია ვადარ მასას მართავ ჰო ხოდან უღადაი ბრალე შერო ხადო მეტები რომ მოვლენ მიდი მიე ინფო მერე იბაზე რო ჯერვიჯეკიო მარა მაინც ღარ ჰო ხოდა სიკვდილი ბოს ყავს მე მუხლებზე და ჩოქილი ნიკი მე ხვეწება please let me go bro ya შემდეგი ორი რაუნდი ტრიალებს ცოტა და დროა ჩემზე გაიგოთ ya მე და შენ თუ ვიქნებით სუპრაზე ყველა ფერი მემში აშენ არ გადაიღო ya უკვე ბევრი წლი კინას ნიჭი სკოლობაზე ეხა დროა ხალხმა გაიგოს ჩემი ნათქვამი yeah რაუნდ ნორმალური დავაი მე სადაც ბიჭი კაი იყო სხვათა შორის რა რო არიც ვინ არის, არც ელოდები რამეთ ძალიან განსაკუთრებულს და გამისწორდა, კაი იყო. ერთადერთი, სადაც მაიკლ სკოფილდი ახსენა, შენ ხარ ჩემი შნერიო, მოდი თასმა შემიკარიო, მაგას ჯობ და ჯიბეზე ჩამომეკიდეო, იმიტომ რომ
ტიბექს ხო ჯიბით დაყავდა ის კამა და ანუ ტიბექის ჯიბეზე ხო ეგ ითხრელ და ბევრად უფრო კაი იქნებოდა. ანუ იმის მაიკლ სკოფილდსთან რა მაგ თემაში თალშე კაი იყო. ზად ვარ MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევკვნათ ხმაური. დავაი აბა. მე მოგიყვებით ისტორიას, თუ როგორ რუსია გაყვა ეფორიას. ყავს ჩეული ბიჭები პროექტში, ერთი ბანია, მეორე კი თაიროა, გიორგი და მაიკლ ჯექსონია. ახა რომ ისმენს მის სახეზე, ნელ-ნელა ხდება ირონია, აბა რა ჰგონია ჩემი სეზონია. Yo! Well, I'm first to talk it beer, see we never be got better that's what you left to reach. Tawish, I'm a person so easy with bitch, yes, you brought up petly eight. Shanky, bin that chemic, leha, dark, it's no pack, shabby, cherry, tip, cause dead or disty. Aki, I'm the last be ready with bitch, it's a cack and a book, left the bitch of a kishi. Aka, give back the left serials, Georgia Jackson is paru, live never. Banish rohead house, mas gully, ut leba. Tyros rohead house, prosta ut kebar, meba se bar, certi tp, vinceti track, idan meore, shia, mosteba. Ya, es am put ready, shay, reba, matunda, sex, tamashe, bima, gram, vegaras, gauhara, kaha. ეს ტიპია გლახათი ჩაგრები მაშინ როცა არც კი ჩაგრავე საფანტებ შენ ლიებს მიფანტავ პროჩნუ გაიჭიმავ შენ არა ხარ დაჰა ორი დღე აქიდან ჩამოხვედი ბარად მონა რომ იყო არ გიყიდი ბარად ვინც არიცით Russia se was a dag moi wanna shit be that bill campets tu am so busy as stress mommy gaps ach ne bulia da vegarit mensi stress kicks au ni shendek pecks am deni mot mine badam tavda ama gamu echweli Tu ginda gastropana qualtis mo temporas Niki aris fresh bicho ar kargau formas ar tamasho press bicho ar gure formas kolotsi matria da wisau kitkhav morals da vinakhar shen bicho anda sheni khrova es khortsi aris mqle rotsa morcheba zovas ar momajamo qales axe gaotsebul ma bolos da kargau pers da vegarai dan zonas chem twasi shekha da hasudi cosplay no pay gakadu imeore manereus all day every year tiba rom ga meoro flow yeah okay tindi gata usnobia Twi shwenta goma aris kai bondi Honshi gagi tsnobe gage te fronsets Honshi badi begit gagak sauni posti Goli rosi sheviteri oh shit Raudi Khoneli ya Va Vashin barabas una evasebodes tu Khoneli Ai opicho nikis kai da svata shoris ai ragat viral trekebis patara momentebs ro aksoen cinizmis temashi ასწორებს რა და მაიკაზე რა ხატია ის ეს მეგონი პივების კამანდა არ ვიცი უბრალოდ ეს კოვას გავს რაღაცნაირად ხო მოკლედ კაი იყო ძალიან ნიკის რა მარა მე მგონი პირველი რაუნდი ამ ბიჭის არის არ ვიცი ძალიან ერთნაირი იყო რა მე მგონი ZADWARD MC ჩემ გახელმარცხნივ მეორე რაუნდისთვის შევკვნათ ხმაური. ჩემპიონი ვარ რა თქვი? როცა მე აქ ვარ fuck it bitch. შესულთან ვამყარებ კავშირს, შინაგან სამყაროს დავსლი, რაღაცუნიდან გაქათმის. ვიქრომ დაწერ შედევრს ეკნის, მაგრამ და შედექს ფაის ველს. სეზონის ბოლოს შეზე მეტი მეტმის, ჩან უფრო ჩაზი, შექმენი ბენდი, ან უფრო ცირკი, ხარ შოუმენი. TikTok-ი ისავლა ბებერმა დაღვდა და უფრო გახდა ინფლუენსერი. და ვინახე slow, უნდა შევანელო, უფრო დავიჭირო მასანი და ბევრი ფლექსა მომები ეგ მე ვარო. აი იყოს. ყველა ხედავს ჩვენში გასხოვებას, უკვე ჩამოქცერე შე ბაუშინიგა შეგვიდავ შალეო რეპერები მე ვარ უფრო ტყვიანი ვარ ფაზლინიგა თოლინიგა ამარი დე როცა ნახავ და ახადე ტრაკინიგა ჩემზე შავი თუ ხარ ორჯენიგა თოლიჟერ პიცმერ ძვაკაც ხიტყლავ ვეიბი გერ ვიდრე წარმოიდგე ჩვენში მე ვარ ბიტი ხოდე პიცდავ თვალში ლიზა ჩაიყენე ზონა დაარჩიე ოპი თორექს რისავ ვერავინ დამაგდებს ავისან წამს კარგად ვიცი რა არის ჩემი ბრალი ერთი წამი ბიჭო რა არ მესმის იცი და რა არის ჩემთვის მეგობრები
აი აქ ერთმანეთს ხო დისავენ, ან იდეაში ერთმანეთს დისავენ და მაგაც გიტყნაო. არ ვიცი, შეიძლება მე ვერ დავამუღამე რა კონტექსში თქო და შეიძლება ამის აქ ინსიკულის ფაიმოსთან ეგეთი ურთიერთობა, მაგრამ არ ვიცი, მე მეზეთმეტება რა მსგავსი რაღაცეები რა. ანუ კი იმესმის ერთმანეთში მოსულა წინასწარ შეთანხმებულები არიან, რა ეს მაგაც გიტყნაო და ჩემთვის მიუღებელია მაგალითად რა. დავაკი აუცილებლად. Ramdani tsami da chideva tmas, sirikhar sirikhar navi du khali, game wer vizineb demonim tsams, meriak movdivar demonev tsame, tairo umizat putakem tsaws, etkha da uitsqa da adovam daures, me wera win martmevs manis baby, shekhar prosta pusi chait baby, chito sheche gerait baby, samjer didi mara mais baby, rato maria jobniki, twitos rato i trendau, chemi flow mudam sticky, danze mogekreba tetra ხმაში შეკდება რა შიში ხამებს ადენებ თეთრად მონახარ მანის ურისი ტრაქს ხდი რამდე თეთრად ბუდეი ნიკის ქვირთი ბუდეი ნიკი მიხდი ისეთი ნაზია გვაზარი თავიდან მეგონა და მიწყო ფლირტი რომელი ბიტი ჩვეუა ზაისა ბურჩია მე ავიღე რისკი ხუხედო ბლარის კამერი და ჯობია თორე მე გავხდები ფრიკი ფაკო არავის არ ჯერა ჩემი და მე მჯერა თავის და მაგი დავაჯერე მხვას ზურგი და ფიზიკ მინება ის მოვიდეს ხაჩივით მოვაჭან თავს ვიცი რომ გეტენებია და მე როცა მოგიგებ ერთერთი გაბედავ თმას ხასა გარეპავს და შეგეტენება არიცის მაგით რო გაყიდის ტრაქს მოდი ამ ბავს მოყვები ხანდახან ერთი შეხედვი და რა წორა ჩანს დაინახე ჩემი პატარა ასაკინიკი და არაჯერებენ ენას დაიწყე მეკმენეს და ეგარ მეტყინება ბოლოს უკვენე გვას არ მაგული და ვერავინ ჯატეხავს ადგენა გრაინდი ატარებს ჯვარს რაუ ან კაი იყო ესეც რა დიაში რა იდეაში კაი იყო არ ვიცი ახლა იქიდან რას იტყვის ნეკი მარა ეს ან აი რა ერთ-ერთი რაც თქვი რაც არ მომეწონა კი თქვი წევან და ვასტობე რა და შევხედოთ აბა მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ Let's go ვინ არის იაუ რატომ ადგას ეს ვინ არის იაუ გავიტან ტრეშ და დავხურავ შოუს ბიჭო აი დასაწყისში ეს კაროჩე ვის და ვის შორის იყო ბანი და აი მე როგორ დამბავვის ეხა წინა კვირას KMC-ს შორის რო იყო რა აი დასაწყისში რო ბანის სახეებს იღებ და ანუ მსგავსი თემა აქ ამასაც და ბანისთან იმდენად ესეთი არ ყოფილა რა აი ამის ეხა მაგას და არ მომწონს და ბანიმ რაღაცნაირად ანუ იმდენად გამაღიზიანებელი არისო რა გამაღიზიანებელი არც არ არის რეალურად მაგრამ იმაზე ნეიტრალურად ვიყავი რა არც მომეწონა არც არ მომეწონა და ეს რაღაცნაირად არ მომწონს ან ძალიან ძალიან ცინიკური ამაზე ეთყობა რა რა აუშვე პაპრებს პაუშვებს მოუკლავ პიტებით ჯო გლადიატორში შენ კომოდი მე რასელ კრო მე ბასრი მძიმე ვარ ტანკი შარკი ფლოუ დაგაძინე ბენკი ბენკი ჯო ვიდამზე ჯაჯო კარი ჰეტამზე დავქვირვარ კარი ეს არის ქართული გრემა გადიდა მოხურე კარი ბიბიზე ხონელი ჰარი ავადა გეტავრა და ნიკი აქარი სარათანა ბარია ბძოყლა ბარი დღეს ტერი ბიჭნები და არა მეგობარი ვინახარ ვინახარ ფიცი ვხედავ წინასარ წინასარ ვერამი მომიციეთ ეს მამაცი ეს აკედან გავაბა ორა მაგრად ცეკვავს ბიჭო პაცი დაას გადაბურთებულო გულს თუ მიძუხებ გაწილო ნაპოპედი ქდება ლო ჩემი შესაძებილია ლო ჩენი სტილი არ ბილია ლო უმათი ვესი ქილია ლო ვიცი მძიმე ადგილია ლო წვალო დილიდან ათქვა ლო ეს პანჩია ოღონდ ლო თავიდან ნებე რეპშენ თვითონ არ უხდები რეპშენ იუბაში გულს მირევს ეს ბავშვი თავში ბოლო თვეს მიზანში ბაწავ ყველა ყლეს ეს ჰარი ჯადოს მიკეთებს ეს თაირო დაას კოპი პეისტ მარა mein so traules wetter betairo impo vera peri vipo betao brook ino mr nobody era peri ikino tres chagi de pirchi ro marihbi ro davar everest vera tot stepi masse atisunisisis estatu olimpia machine bolt fanseusi sahera chavit da kerat tkueni titulebis matare peli gauguda quella spito tito spito swatrop de ke gotsas da kenta swapro we pesaris meduzis psera შენზე მაგრა ტრეპავს და შეპელე პანიკი და მარა ჩემი ოლე პირში ას პანი ბიჭი უკვე ერთი ნახეთ გასტილია დიდი მის სტილში მოდი გაგიმაზავ ქალებში იყავი ერთი ორჯერ მარტო ისი საგიყვანეს ალბათ ყველა მერთად ქალი გაიყავით რატო ბაზრ ბიძე რატომ შეიხავი
Logopedic to the ballo, chemi shaza zepiliala, sheni stiliar biliala, umati vesi kiliala, bit seems in me at vitiala, swallow tilidat at quala, as panchia or rotla, will slow me to have catilla, logopedic to the ballo, chemi shaza zepiliala, umati vesi kiliala, bit seems in me at vitiala, swallow tilidat at quala, as panchia or rotla, voucher round. ვიდეო, აი, იყო იქით ყველასაც და ბანისას გადაცდა. Просто ну сартყავს, ეგ ვერ დამოღამე. აუ მოусმინოს ნახოთ. Кай იყო რა. All skins are much cheaper now. Yes, you heard. ვიდეო რა, საუ არ ვიცი რა. ზან ერთნაირად მიდიან, მე მგონიან. მე რო ამ ორიდან ეხადია არც ერთის კენა რო არის ესე რომ ვთქვათ. ვერ ვიღებ გადაწყვეტილებას რომ მაჯობა რა. ზადვარდ! ესე არა. ბოლო რაუნდებისთვის ზადვარდ! არა მაინც პირველი ამ ბიჭმა მოიგო თაირო და მეორე ნეკე ჩემი აზრით. დახოთ აბა რა თქვენ შეურისწავლოთ. ვაგზადებს ასიკვდილოდ ყვიას უსაფრთხოდ ვერ იულიგზებზე ჩემგან ვინმეს რამე თუ მიაქვს გადაეცით დარჩება წყლეზე ჩემ ბაზრობა გვის კისერზე უწენი ფანჩებს და ვიზური მერე ავიყოლიება გმასას და მიდი მითხარი ვინ გისმენს ჩვენ თქვენ რომ მოკლავდი მეფებს და ჩვენში გლადიატორს აირჩევენ მე ტექსტებს ჩვენ ფრისტაილით შეკი სურკიდან განიშნებ მე თქვენ დიკლამარი ვარ ჩახა ჩეიფოუ მე თუ აქმოვედი პროექტი ისწვება მოუდ მოითხოვე ჩემპიონი წიგით გასდა მოდ საზავისები გაუხსნელი მე ვარ კოდი ჩემი დონე მაღალია ძერდი მოელოდით შენი დონე ბალი შეფოთა кайფობდი მარა ვერა кайფე მასა ჩემი ბაზარი ხოდი ბაუსი ხალხი დავაღებინე ნუდისია უბრალო მექანიზმები და ვუტკები მე შეფნის უახალს საუკეთესო ფლოუ ბაზარზე თუ გაკ მეკახტი თულახავს ტექსტსაც ვიწერე თან მარია ჯობ რომ აღალი დონე მოგავს რომელი თოვლი და რომელი ზვავი შენ უბრალოდ გუნდა ყავს ბაზი ვო მოდი ეკეთე ჩემი წამში ვო ძურჩევა დაიდი ეკანში ვო თორეთი ხლი შემოხდება ტრაქში ვო იმენა ორ კაცებს ლავებო პირველ რაუნდში თოლს დისავდა და აკაც ანუ გადაწყდება ხოლმე რა და მანახებელი სავი პარკში ვო მატყუარა მატყუარა ბაუში ვო ჩაკაყოლებ ჩაკაყოლებ კარში ვო ნიკი აღარ მოდი ჩემო ბანში ვო შენ თუ გაყარდი ვარაკ მევალ შენი ფლოუ ბრაკი ჩემი შევცვალე რთული სტრუქტურა და ვერ შეგიბრალე მე რემსვლდი სარი შემოვიდან ალფა და მას კარგად მიხდება ბან კბილი ტყუილა და რავის გავკარი თუ ინვეს გავკარი შევჭამე წავი და პერიდან ბაფუტხე ძვალ შენ თუ ხაჭადო კარი მე ვარ მონადირე ხო და ვინადირე მე რენა ნადირებს გადავანაწილებ როგორც ინტელექტი ფიქრის გაკაცებ ფაკო ვიცი Wait, აკახებები ა ჰომი, ვის უნდა და ომი, მე არ მყავს ტოლი, ჯერ კლავნი კი ისფერე, ვაღებ ყველა კარს, ანუ ხელში მაქეი, ვისაც უნდა ფიფი გავაზინჯებ ყველა ცოტი და ჩემი ნერვებია ფაქტა, მომერიდე თორე ჩაკლავნი კი ფეი ფეი. ვერაფერს მოთქან მე შევჭამე ფეი, ტოლი თუ მაშინა მე ვარ აგრეი, ფიქრობ რომ მომი გაფნი გაოკეი, შეკი და მანი მე მინდა აკვეი, კარგა შემომხედი ამ გონა ფლაი, ბიტი და ვღეჭე და შეგაფურთხე, წენა მაგ დიდი და მოგიგებაი, ხოდა დღეს პეტრის მე ვაკუთხე, ვით ფიქრობს მე რომ მომიგებს მოვანი კი მეტი ფიქროს ინტელექტით ყველაზე დიდი და кейს უთხარით რომ მეტი იკითხოს მე აქ იძენს ხარჯავდა შენი ტექსტები სხვა მოიფიქროს ხო და თქვენ ბევრს უნდა უწერთ მოდი ჯობს ნაკლები იფიქინოს გიო ვერსად ვერ წახვალ იცოდე რომ ვერ გადაარჩები მე შხამი მაგ შეხება კлауს და უკვე შეგეხემალებდები ვიღებ ოპტრე ყველა ბარიკადს მე და მიმოვაზე ვიცაც წამე გაცაკრგა დაიჭირე მე რე გამიკაჩება ის კიდო და როშლდის შეხარ გამიკაზე შეხარ გამიფიზე ჩემი ნაბიჯების უპელეზე მძიმე სუ ყველაზე მძიმე ფაჩი ყველა ოქრო ხონდა უნდა მოსო შენი ფლოუ გომოდგელმა მიკმინა და მოდი გამწოვე მოგიკალი თოვლიანი მარტო დაწოვე შენი არი ფართო არ არის ვიწოვე მარტი ვილეველია და წხეს გამოუტოვე მე თურბილი ლმა კეთერ ფილა უნდა მოუკლანი კი და ჰას ფლოუს წარადო და ალბა სორა და თქვენ ვერ მისდით ისეფის ვიფანჩებს ისეს გავ სათანი წრები სიტყვით მე ვარ აბიტურიენტი მაგრამ დღეს ეგ შეიძლება პიცი მე საბიტურიენტი ვარ სხვა. ბიჭო, სანამ გავგრძელებ, ანუ ძალიან კაი იყო რა ეს გამისწორდა. მესამე რაუნდი არ ვიცი ხა რა უნდა ქნას რა აჯობოს. მარა სანამ გავგრძელებს რა, ანუ პროსტა უყურებ, ანუ არანაირი ექსპერტი არ ვარ, პროსტა მოყარული ვარ, რომელსაც მისწორდება ყურება რა. ანუ შეიძლება საერთოდ აზრს ასტენელი იყოს რაღაცა პროფესიონალური შეხედულებიდან ჩემი დაფიქსირებული აზრი ამ ორ ბიჭთან დაკავშირებით ანუ
დავით აი ამან მოუგო იმან მოუგო პროსტა ჩემი გადმოსახედიდან მოსასმენად რომელიც გამისწორდა იმას ვამბობ რა ასე რომ ძალიან რაღაცა კრიტიკა არ მინდა რა პროსტა უყუროთ რა თუ რაღაცა დეტალურად გაინტერესებს განხილვა და ძალიან ისეთი აზრები პროფესიონალური მხრიდან NIC-ა რეაქტებს ხოლმე და მაგას უყურეთ და რაღაცა გავაგრძელოთ ოპა დავაი კაცი თავო საკ ვამებს ავი კიდე ფაქ დაცხება მაგრა დამატეგონად გავატარებდი ყველაფერს და ჰეპი ენდი ყველაფერი იქნებოდა კარგად ია გასაგებია ყველაფერი მარა ველემ ყველა მარტო როგორ გიხმარათ ჩემს ვიდეოდან მერე ყანცით ხელში გვაუცან და ხუმარა პერაფერა ვეთავიგე სორტია კაცების მე ვერ გავიგებ და არა არმეს მის ალბათ ასე უნდა მობის მარკეტინგს აი შოუს ნაწილი გადაწონა მდრობამ თიმე გეიმმა ხები სახელებად გოუთები და ასველეს პური ღვინი ტაიპიც ეს მობა და აიძიოს ფეიმა ასე დამთავრდა ჯოჯო უელის ღაბარი ცნობილი ცხოველების ფერმა თურმე აქ რომ მოიგო უნდა მოიფიქრო რამე ლიტერატურული სქემა როდი თუ გოძეა მაშინ ფეში ყლეცა იღოს ყველაზე ძლიერმა და სქელმა მოტყა წესები და ყველა სქემა ძის და იქცეს ყველაზე ძლიერი სისტემა მე ვარ ის ერთადერთი ვინც დაიწყო თაიროთი და გადასვლა საერთოდ ყველას მოდი ჰეიტეთ უკნამ გვავს ჰეიტ ვიდან ეპიტა ვიტყად პიტერ ხრენას ეს ვინარის თაირო თაირო ძაიდან შენ იაღოვალის თაირო ჩემ ჩენზე ვიცი არაფერი ამიტომ იქნები არაფერი ჩემთვის შექმნი შემოქმედება ვარ შემოქმედებისთვის არ ვიცი რამდენად გესმის ამოგიღებ ძირიანად რომ მიწიდან უეჭველი მოყვეს ფესვი თქვენ არ იცით ფანჩ უბრალოდ გინდათ რომ ვიყო ცოტა მეტად გესმი უნდა აფეთქდე პომპივი და თუ გიგიტებენ უნდა იყო ტენდი იმდენად ძველი ვარ თამაში ბიჭო რო კარგად ვიცი სიტყვა ტენდი ყველათ არ მოსულხარ პატარა კარგად გაგატარებ ხორცი ბლენდა ჩემთან პეტლის მერე მოჩათლახდები და აღარ გეთმე ვარ MC სიყვარულის პარში ბიჭო რატო გამიმათ საერთოდ პეტლი რატო სიყვარულით ახსავს სენტი და მენტი რა ის რეპერი ეს მაქსიმუმ გახდეს რეპერების ასისტენტი ლაუბარი ა ლაუბარს ჩემი მე ვიტყვი სიტყვას მეტყვი სამათმა იციან ვინა ვარ გესმი შენ კი საერთოდ არაფერი გეტყვის უბრალოდ მიხვრე ბრაუნდეს პეტლის მე გიმწები ჩინაზე ფეხზე ვიცი მეტია ფიქრობენ ჩემზე ყოველთვე მიდიან ახალ წრეზე ფიქრობენ ახალ წრეზე ფიზიკურად ვერ შეძლებ მენდე ინსტინქტურად დე ბენგერ გინდა ბაზაში გინდა პეცე გინდა გარეთა გინდა ტრეკზე შენზე ძველი მარა მაინც ფრეშმენ სუპერ ძალა არა მაქვს ბეტმენ დაფაზე ხოდის ხენსია ცხელი კერძი დიდება თებზე ზოგი გორილა და ზოგი მგელი ზოგი ბაჭია და ზოგი გველი თაირო ლემურია თახონელი ნახეთ როგორ ჩემ პეცო ეგრევე შეკვდა ნიკი უბეჭ და ფლოუ მოგა საბაბი პანიკი თავად მოვიდა ჩემი სადელი ეს არის გორდონ რემსის შოუ მათულა ძიმონ ერიკს ნობენ ძალას იციანო მავდი თავის ქალას უნდა ვიყო ტერი ვიყო ტერი მარა ყველას მივაყენებ ძიმე დრამას აჯერ გაცხომავ და მერე დაწრას მივადგები მერე ტრაკის თამას დაიწყებენ ვითომ მარა ფერი პანიკაში ერთმანე იცაჩოს შეკი საერთოდ რატომ გახარ რატომ მოხვედი და რატომ ჩახარ გიო რუსია სახირებ ახარ იმა შეიძლება მე არ მიყვარხარ ვიდამ თავდება კრახარ მოისილე ლეთა მერე ნახა ივარჯიშე ბევრი კიდე გნახავ კიდემ სადეთანუ ძაღრი ფარღმავს რაუნდი აი იყო აჯობა ჩემი ეძრის ნიკი არ ვიცი გამისწორდა რა დასაწყისი ზანზერს კი იყო ნახოთ რა ჩემი აზრით ნიკი მოუგო დალსე ა იტყვიან ჟურის წევრები და ნახოთ აბა როგორ შეაფასებენ და რა სიტყვა ოპა ეს ბოლოს გადაკოცნა ზერს კი ბიჭო, უკვე დაასკერა ტაიროს ყერიან და მე ტაიროს რა დავედა ფრაის. ხო, ლაუბარშია ეს გასაგები. სანამ ჟიურის წევრები? აი რუსია. ოდიან ჩვენსკენ შეუკვნათ ნიკი სლოუს ხმაური. Yes! ადამიანი დღიდან დღემდე, წლიდან წლამდე ამტკიცებს, რომ ამ ქალაქში მაგარი ჰიპ-ჰოპი კეთდება და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ ზამი მართლა რა შეეხება ჩვენს ძმას თაიროსთვის შევკნათ ხმაური
ყველამ, ყველამ, ყველამ შეუქმნა ხმაური რა. ბიჭი პირველად აა ჩვენ სცენაზე, პირველად აქ ეს გამოცდილება და მე მგონი როგორც თავის მოსაწვევში მართლა გლადიატორი ხოჩახ ბრავო ძმაო. მართლა და ეს ხმაური, ეს ემოციები ამის დასტურია. აა, მოვიდნენ ჩემი ძმები, გიჟები. აუ, ესე უნდა გამოვაცხადო ხოლმე, აწი. შენ არასდროს არ მქონდა პონტი რომ გამომეცხადებინე ჟურიში და. Flow flows. Pound to pound. პირველი ნომერისთვის. შევკვნათ ხმაური. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო. ძალიან მაგარი ბეთლი იყო. დამეთანხმებით ყველა, ალბათ ხმაურს იმსახურებს. ნიკის შესაძლებლობები, ნუ ასე თუ ისე პელესთან უკვე ერთი ბეთლი ჩატარებული აქვს და უნახეთ, თაი რომ მართლა გამოოცა და ანუ არ ველოდი, არ ვიტყვე უბრალოდ, ძალიან გასწორა რა, ეს შემეძლია თქო. მე არ ველოდი. ანუ არ ველოდი, იმიტომ რომ ვაფშე არ ვიცოდი ვინ იყო, საერთოდ არ ვიცოდი ვინ იყო და მაგიტო გავოცდი. რაუნდების მიხედვით. პირველი ანუ საერთო ჯამში უწევთ. ჩემი აზრით პირველი ტაირო, მეორე ნიკემ და მესამე ნიკემ. ესე უკვე ზუსტად. მე მაგალითად როგორც Battle MC-ს, ახლა უკვე ჟიურის შემიძლია ვთქვა რომ ანუ ჩემი რჩევა იქნებოდა ესე ყველა არა მარტო თქვენთან, არამედ ყველა არტისტთან, რომ მეტი დრო ფანჩების დაუთმეთ ერთმანეთს, ვიდრე ვიღაცა სხვებს რა, ფანჩების სხვა. პირველი რაუნდი იყო ჩემი აზრით თანაბარი. ოღონდ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ფანჩებშიც, ფლოუშიც. აა ეს თანაბარ სიტყვე ჩემთვის მეორე რაუნდი და მესამე რაუნდი წაიღო ნიკიმ. კი, ხო თქვი. აა სრული ას თანაბარი იყო, მაგრამ მაინც წაიღო რა. აა თანაბარი იყო ფანჩლაინებით და ფლოუთ უბრალოდ აი ამ მეორე მესამე რაუნდში. აი გამოცდილებას რას ვამბობ რა, სიტყვები უკეთ, აი ამაში კარგად მესმის, უუ ამაში ბევრად კარგად მესმის რა, სიტყვები ბევრად უფრო გამოკვეთილი იყო, გამოკვეთულად მესმოდა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ამით რაღაცა დასრულდა რომელიმესთვის. ძალიან ბევრი გაქვს ამუშაო, აი ძალიან ბევრი დამიჯერე და შენ გელოდებით კიდე. მოიცა, იქნებს სხვების აზრით მოიიგოთო. გელოდებით კიდე. აჰო, იმედი გადაუწურა ეგრევე. მოგესალმებით. დიდი მადლობა. საოცარი შოუ იყო და ყველა სეზონი ყოველთვის უფრო და უფრო უკეთესი ხდება. და ამაში პირველ რიგში არტისტებთან ერთად იმ კრაუდის დამსახურებაცა, რომელიც აქ დგას და მადლობა თქვენ ამისთვის. რაც შეეხება დღევანდელ ბეტლს. თაირო ჩემთვის აღმოჩენა იყო, იმიტომ რომ პირველად მოვისმინე ესე ლაივში. და პირველ რაუნდში დავეთანხმები ტახას, რომ თანაბარი იყო აბსოლუტურად ყველაფერი. მაგრამ მეორე რაუნდი, მესამე რაუნდი ნიკი სლოუს პრაქტიკამ უფრო გადაწონა. ანუ აქ იყო მათ შორის იმასაც ვიტყვი, რომ ფანჩების სიმრავლესთან ერთად, ნუ რაოდენობრივთან ერთად ჩვენ ხარისხზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც ნუ თანაბრად იყო ორივე მხარეს, მაგრამ უფრო გარკვევით მაინც მეორე და მესამე რაუნდში ნიკი სლოუს გონისმოდა. და ამასთან ერთად მთელი დარბაზის და კრაუდის ჩართულობა ამ ყველაფერში, ეს კიდე ცალკე აღნიშნვის ღირსია. მე მესმის, რომ აქო ორივე არტის თავისი მსმენელი და გულშემატკივარი ყავს, არ იქნება მოსაწონი ჟიურის გადაწყვეტილება რომელიმე მხარისთვის, ეს ბუნებრივია, ამას ჩვეულებრივად უნდა შევხედოთ. მთავარი ის არის, რომ
ეს ყველაფერი ცოცხალი პროცესია და ამის მონაწილეები ვართ ყველანი ერთად. მადლობა. ჩემი ხმა ნიკი სლოუს. Yes, Nick, I Nick Emoy. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შევქნათ ხმაური ერეკლესთვის. ვერ გავიგე. იმას ვიღებ, შეშ ვიდეოს ვიღებ, მაცა. კიდევ, უფრო მეტი, უფრო მეტი. ინო. ჩემო გიჟო ძმაო, აბა მარტივად, როგორც გვიყარს, ჯიგრულად, შენებურად. ბიტებს შენ გიკლავენ ძმა და შენ მე არავინ არაფერს არ მიკლავს. ასე რომ, პინო, სასიამოვნო და მნიშვნელოვანი იქნება შენი სიტყვები, რას ფიქრობ ამ კონკრეტულ ბეტლზე. ოკეი, გამარჯობა კიდევ ერთხელ ყველას. აუცილებლად დავიწყებ თაიროთი. მე და ნიკი კიდე სეზონში აშკარად ვილაპარაკებთ. თაირო, ეს მომენტი არის, რომ შენი ტექნიკა არის მშვენიერი, ან ძალიან კარგი არის, უბრალოდ არის დასახვეწი დეტალები, რომელიც ბიტზე სუიჩინგის ტექნიკა არის დასახვეწი. რეალურად. ეს იყო პრობლემა რა. მე გეტყვით, ანუ არ ვეთანხმები პირველ და მეორე ჟიურის რაუნდების განაწილებაში, მე პირადად რა. პირველი რაუნდი, მეორე რაუნდი ჩემთვის ნიკიმ წაიღო, მესამე თაირო. ჩემთვის პირადად. ვიცი როგორო? მეორე რაუნდი ჩემთვის ნიკიმ წაიღო, მეორე ჟიურის რაუნდების განაწილებაში, მე პირადად რა. პირველი რაუნდი, მეორე რაუნდი ჩემთვის ნიკიმ წაიღო, მესამე თაირო. ჩემთვის პირადად. აა, პირველი მე არა. იმიტომ რომ ჰიპ-ჰოპი არ არის მარტო ტექნიკა, არ არის მარტო ფლოუ, არის კრაუდ კონტროლი. ხო. ერთი რაც მინდა რომ შენ გითხრა პირადად რა, აუცილებლად გააგრძელე კეთება, იმიტომ რომ გაგისესი ასაკი და ისეთი ეპოქაა ახლა აი ამ კრაუდის დამსახურებით ხმაური ახლა. რომ შენ გექნება მომავალი ისეთი, როგორიც უნდათ რომ ამ არტისტებს ქონოდათ რა, ამათი ბოლო გასროლაა თქვენი პირველი ბიჭებო. ეგრევე ხაზი გადაუსვა. ეხლა ის დავამატებ რა. აბა, ყველამ ერთად ხმაური შევუქმნათ თაიროს. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რა. პატივისცემა ძმაო ჩემგან. დიდი პატივისცემა და მოკლედ ჩემი პროდიუსინგიც მინდა რომ ხუთი ტრეკი გაჩუქო მინიმუმ. ოპა! აო! ბა! ოჩი ამ სტატუ კრისტის მე ჩალენჯობდი ორი წელი ძმა და თუნმე პროსტა უნდა მე მეტყვა გასანდო ძმა ხარ. მეგობრებო, ძმებო, მართლა ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის რაც გააკეთეთ. ხალხს მისოთ. ხო, ნუ აი გასროლე ხა ბოლოს მეზარება რა. ბიჭო, არ ვიცი, როგორც ბეთლი უკეთესად ყოფილა. მარა ესეც კაი იყო რა. დალსე რა ვითომ მოგეწონებათ, კიდე გადავიღებ. დაწერეთ კომენტარებში, ლაიქებით, რაღაცებით მიხვდები რა. ანუ წარმოადგენა არ მაქვს საერთოდ ჰიპ-ჰოპის, პროსტა მისწორდება და უყურებ რა. ანუ არც შეიძლება ძალიან არალოგიკური იყოს ჩემი გადაწყვეტილება, ამან მოიგო რაუნდი, იმან მოიგო, ასე რომ რაღაც კომენტარებში არ მაგინოთ რა, არ გამდის რო იცოდეს საქედან. ო, მადლობა და რა ვიცი, იმედია კიდე ასეთი ახის ვიდეოთი შევხვდებით. თუ არა და ისევ არ შევხვდებით, გოჩვენ რა.